Წყალტუბოს Davos-ის პოტენციალი აქვს, ასე აფასებს კურორტის პოტენციალს ბიზნესმენი დავით კაკაბაძე, რომლის კომპანია წყალტუბოში ორ აბაზანას და სხვა აქტივებს ფლობს. BMG-ს მთავარმა რედაქტორმა ჩაწერა მასთან ვრცელი ინტერვიუ, რომლის მოკლე მონაკვეთს დღეს შემოგთავაზებთ, თუმცა მანამდე პირდაპირ ეთერში გვერდება თელარა გელანტია და მის გვეტყვის დავით კაკაბაძის შესახებ, როგორც ვიცი თელარა შენში აფასებინე დავითს მთავრობის მიერ კერძო მფლობელებისგან 8 მილიონ დოლარად წყალტუბოს წყლების გამოსყიდვის პროცესიც, როგორია მისი პოზიცია და ასევე ძალიან საინტერესოა, თავად რატომ არ შეიძინა ეს აქტივი? ნინო, როგორც ინტერვიუში დავით კაკაბაძემ გითხრა, სურვილი ჰქონდა, მაგრამ ვერ იყიდა და მიზეზი იყო ფასი, ანუ ეძვირად. ასევე საბოლოოდ დავრწმუნდით იმაში, რომ სააქციო საზოგადოება ბალნეო სერვისი, რომლისგანაც გამოისყიდა მთავრობამ 6 აბანო უძრავ-მოძრავი ქონებით, ეკუთვნოდა მილიონერ თამაზ სომხიშვილს. დავით კაკაბაძის შეფასებით, მთავრობის გადაწყვეტილება სანატორიუმების პრივატიზაციას შეუწყობს ხელს, ამასთან მართალია ჯერ არ ვიცით სომხიშვილისგან გამოსყიდული 6 აბანოს მართვას როგორ აპირებს ეკონომიკის სამინისტრო, მაგრამ დავით კაკაბაძის ცნობითვე სავარაუდოდ აბანოებს ნაწილ-ნაწილ გაყიდიან და ის ან 30-იან 40-წლიანი იჯარებით გასცემენ კერძო მესაკუთრეებზე. რა თქმა უნდა, კითხვები დავსვით ბიძინა ივანიშვილის მიერ დაპირებულ წყალტუბოს აღორძინების ანონსზეც 2009 წელს. გვახსოვს მისი განცხადება და ასევე კაკაბაძეების ბიზნეს ჯგუფის საქმიანობაზეც რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე, რადგან დავით კაკაბაძე ბიზნესმენ ბადრი კაკაბაძეშვილია, რომელიც დღესაც რუსეთში აქტიურ ბიზნესშია. ძალიან საინტერესოა, როგორ იყო მისი პასუხები, ამიტომ მოდი ვნახოთ ინტერვიუ. Არსებული მოვლენების ფონზე საინტერესოა, დღესაც აქვს თქვენს ოჯახს რუსეთში ბიზნესები, ანუ რადგან მამა თქვენი ცხოვრობს, საქმიანობს. კი, თავისთავად. მიახლოებით 9 წლის წინ არის უკვე ჯერჯერობით რამე თუ არა. საქმიანობს ბიზნესში. ფატუბაში დავუბრუნდები. საქმიანობს ბიზნესში, ამიტომ საქმიანობს უმუშაოს. ასევე ჩვენ შარშან საქართველოდან გვაქვს ექსპორტი გაკეთებული 1800 ტრაილერზე მეტი ქართული პროდუქტის. ეს არის ყაზბეგი, ეს არის ნატახტარი, ეს არის კულა, ეს არის ბევრი სხვადასხვა კიდე პროდუქტი, რომელიც ბუმის პროდუქტი, რომელიც იქ იყიდება დახლებზე. ჩვენ ყოველდღიურად ვემსახურებით 50-დან 60000 მაღაზიამდე და მიახლოებით 5-6000 რესტორანს. რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე წყალტუბოს აუცილებლად დაუბრუნდებით, უბრალოდ ახლა გამიჩნდა კითხვა, არ არის მორალურად ცოტა მძიმე დღეს რუსეთთან ვაჭრობა, საქმიანობა, ბიზნესი? ხო, ანუ ჩვენ შარშან 18 მილიონი დოლარის პროდუქტი ვიყიდეთ ქართულ საწარმოებში და წავიღეთ რუსეთში და გავყიდეთ. და ეს 18 მილიონი დოლარი რომ უაკლდეს ქართულ საწარმოს, მოდით ეს შევხედოთ. ეს ერთი. თავრობაც უყურებს ასე, თუმცა სხვაგანაც შეიძლება გავყიდოთ. ყველაფერი შეიძლება. უბრალოდ ცხოვრება ორჯერ გაგვიზრდება და ამისთვის უნდა ვიყოთ, უნდა მოვემზადოთ და მე ბევრი რაღაცის გაკეთება შეგვიძლია. ხო, გრძელვადიან პერსპექტივაში ალბათ რუსეთზე დამოკიდებულება უნდა შევამციროთ. ჩვენი მხრიდან პირიქით 6 თვის წინ მოსკოვის ოლქში რძის გადამუშავების ახალი კომბინატი გავხსენით, სადაც დღეში 100 ტონა რძემდე ვამუშავებთ და სულ გუნს და იმერულ ყველს ვაწარმოებთ და ვყიდით 10 ტონა ყველს ვყიდით ყოველდღე ქართულ რესტორნებში და კავკასიურ რესტორნებში. თუმცა ალბათ რუსეთთან ვაჭრობა და ზოგადად რუსეთი რომ არ არის ასე თქვა სანდო პარტნიორი, ამაზე მე ამ შემთხვევაში მამაჩემთან ვაჭრობ და ამ შემთხვევაში მე აკვირდულო პროდუქტს და უგზავნი მამაჩემს კომპანიას იმისთვის, რომ იქ გაყიდოს. მამა სანდო პარტნიორია. დაუბრუნდით წყალტუბოში. მე დასაწყისშიც ვახსენე, რომ ბიძინა ივანიშვილის ასე თქვა განცხადება გავიხსენე, ის ფაქტობრივად წყალტუბოს აღორძინების ინიციატივით გამოვიდა. იყო იმ პერიოდში, ან 2019 წლიდან რომელიმე წელს მოსულა ვინმე თქვენგან ბიძინა ივანიშვილის სახელით, ან მისი ბიზნეს ჯგუფის თუ ქართოფონდის სახელით და უთქვამთ, რომ გამოსყიდვა თარის ის დაინტერესებული? ერთ მომენტში, როდესაც ეს გამოაცხადა ბატონმა ბიძინამ, ანუ მე მივიღე ზარი მამაჩემისგან, ესე იგი რუსეთიდან და რას ფიქრობ და ვთქვა, ნუ აი ცხოვრება გვანახებს, იმიტომ რომ ჩვენ არა, ჩვენ სხვა, ანუ როდესაც ამოს 9 აბანოს ყიდულობ, ჩემი ორია შიგნით, ხო? და ანუ მე თუ არ მაქსიაში, ხო, გამოდის. და სიმართლე გითხრათ, ჩვენთან არავინ არ ყოფილა მოსული იმით, რომ მოდი გაყიდეთ. ჩვენთან პირველი დღიდანვე იყო ერთ პიროვნება მოსული, რომელსაც არ მინდა რომ დავასახელო, მაგრამ ის თავრობაში მუშაობს, ესე თქვა, რომ ის თქვა, რომ ჩვენ
coagimis hedua, rom, ela perigam uitanot gasahidat. Tarat sarga ihideva, vidina Ivanișuma ihidos, ta care montons. Am adit au grudet scaltobos scalaps. Rva abazanidan, oriaris, tu ai ni business gufisa cu treba, danar ce ni exi, iho, sacce sa zgodeba balneo services sa cu treba și. Romelic, ce ni informații, tu olșem tu ași bim gimrat moidzia, cu tnoda, ucue, milioner tamaz, somhișulis, companias. Da, ga mui sride, ai sa hanci pomrașit, gada ihada, ce mi, ce ni, gada sa hada vis, gada hotelis puli, od strahuti milioni lari. Mă rog, scitua, am știut că ești un businessman, mă rog, gada sa hadis gada mhtels. Cuen, argind, odată gama scritua. Pe ori energia, gata harjuli, magmi martulebit. Razbuli scot? Pe la talbat o tritlistin, ca o edit, ce în contact ze, paton tamazis, tarmat din leptan. Som, paton tamazis, som, hrișul, tarmat din leptan, albat o tritlistin, e copilul la ce în comunicație, mișe sa heprom. An ca urtian de data doamna Mitarot, an modit ce viridit tu adecvatul pasic. Și așa în Lisboa, s-o desăț și în bolul comunicației cu Conda, Don Tamas, Starmod Genileptan, Magram, voi și tot ce. Anu, 2 milioane de dolari, 25 milioane de dolari, tu cred că? 2 milioane de dolari. Beurat. 2 milioane asiatice. Beurat, beurat, upro. Zvirat ptauzul din ce? Mașii ragamodistro, taurubă upro cargimom la paragebeli armocita, tamas somhișultan, vidre tkueni business cupi. Mă vei la paragebeli imazero, modi ormul za procent se hlave mokcem, samite linela nela mokcem, da se șenu, și eu sa hrtipom vertreși tanhit, eset cuat, mohibla, batoni tamas.